საამშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე ბატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯუასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ხელჩერთული ჩხუბი და სროლა ახალ ქალაქში, ქალაქის ცენტრში ამჯერად პოლიცია მისროლა. რა გახდა დაპირისპირების მიზეზი, მოგიყვებით რამდენიმე წუთში. გეგმავს თუ არა ოცნება არჩევნების თარიღის ცვლილებას, რაც აპირებს ივანიშვილის გუნდი, გადაწევს თუ არა საარჩევნო მარათონს თუ პირიქით, გაცილებით უფრო ადრე სექტემბრის ბოლოს ან ოქტომბრის დასაწყისში ჩატარდება საარჩევნო პროცესი. გამოიყენებს თუ არა ოცნება საკონსტიტუციო ცვლილებისთვის დაგეგმილ განხილვებს ამ პროცესის საკუთარი პოლიტიკური გეგმებისთვის მოსარგებლად. დეტალები ნახეთ რამდენიმე წუთში. როდის გაიმართება საპარლამენტო არჩევნები და რას გეგმავს ხელისუფლება, აპირებს თუ არა მისთვის სასურველი თარიღის დადგენის წესი საკონსტიტუციო ცვლილებებში შეიტანოს. როგორია ოპოზიციის ვერსიები, დეტალები რამდენიმე წუთში მთავარში. ოპოზიცია დედაქალაქში საერთო მაჟორიტარებზე შეთანხმების დასკვნით ეტაპზეა. 20 ივნისამდე პოლიტიკურმა პარტიებმა ის 8 კანდიდატი უნდა დაასახელონ, ვინც თბილისში ქართულ ოცნებას მწვავე ოპონირებას გაუწევს. რა კონფიგურაციაზე მუშაობს ოპოზიცია, გიყვებით მთავარში 9-ზე. რამზან კადიროვის დაკვეთით თბილისში მთავარი არხის ჟურნალისტის გიორგი გაბუნიას ლიკვიდაცია იგეგმებოდა. სუსის კონტრტერორისტული დეპარტამენტის მიერ დრიმ-თაუნში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს დაკავებული ვასამბეკ ბიკოვი დაქირავებული მკვლელია, რომლის სამიზნეც სწორედ გაბუნია იყო. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან საქმეზე ამდრომდე დუმს, თუმცა მთავარი არხისთვის ცნობილია შეკვეთილი მკვლელობის საქმის დეტალები, რომელიც უკრაინის ტერიტორიაზე დაიგეგმა. ჟურნალისტის ლიკვიდაცია შურისძიების მიზნით იგეგმებოდა. მთავარ არხს სანდო წყარო სპეცსამსახურიდან უდასტურებს, რომ თავდასხმა უნდა ყოფილიყო პასუხი გიორგი გაბუნიას მიერ ვლადიმერ პუტინის მისამართით გადაცემა პოსტსკრიპტუმში გამოსვლაზე. მთავარი ფაქტორი, რომელმაც ლიკვიდაციის გეგმა ჩაშალა, კორონავირუსის ეპიდემია, საგანგებო მდგომარეობა და უკრაინელი სპეცსამსახურების მიერ ქართველი კოლეგებისთვის მიწოდებული ინფორმაცია გახდა. ჩვენ ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე შემოგვიერთდება ამ თემის დეტალებით. ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, თუ ეხმაურება რაიმე ფორმით მაინც სუსი ამ ინფორმაციას და საერთოდ რა როლი ჰქონდა ქართულ უსაფრთხოებას ამ ისტორიაში? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დღის ბოლოს, ანუ მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ მათ მიერ სპეცოპერაციისას დაკავებული ინგუშეთის მოქალაქე შესაძლოა იყო დაქირავებული მკვლელი, რომელიც ჩამოსული იყო ქვეყანაში იმისთვის, რომ განეხორციელებინა გიორგი გაბუნიას ლიკვიდაცია. ამ ინფორმაციის გაღჟღერების შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური დამატებით განმარტებებს ამ თემასთან დაკავშირებით არ აკეთებს. შესაბამისად, ოფიციალური პოზიცია ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით უცნობია. თუმცა იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომელიც მთავარი არხის გენერალურ დირექტორს და არხის სხვა თანამშრომლებს აქვთ, დაზუსტებით შეიძლება ითქვას, რომ ადამიანი, რომელიც კონტრტერორისტულმა ცენტრმა დააკავა და ეს არის ინგუშეთში დაბადებული 1982 წლის 21 დეკემბერს ვასამბეკ ბოკოვი საქართველოში რამზან კადიროვის დავალებით იყო ჩამოსული იმისთვის, რომ განეხორციელებინა გიორგი გაბუნიას ლიკვიდაცია. ეს ინფორმაცია რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, საქართველოს უსაფრთხოების სამსახურმა იცოდა ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ, როდესაც უკრაინულ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაიწყო კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება და იქ ერთ-ერთი ჩეჩენი მოქალაქესთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიებისას გამოიხატა, რომ მას ჰქონდა გარკვეული კავშირები და ის იყო კოორდინაციაში საქართველოში იმისთვის, რომ მომხდარიყო კონკრეტული ადამიანის ლიკვიდაცია. როგორც ნიკა გვარამიამ განაცხადა დღევანდელ ბრიფინგზე, თავდაპირველად ინფორმაციის გადმოცემა საქართველოს ხელისუფლებისთვის არ ხდებოდა, რადგან ამგვარ საქმეებში, როდესაც საქმე ეხება რუსეთის მოქალაქეს, საქართველოს სხვა ქვეყნებისთვის არ არის საიმედო პარტნიორი, თუმცა პანდემიის პირობებში, როდესაც მოიშალა უკვე კონტროლი, ამის შემდეგ უკვე საქართველოს უსაფრთხოების სამსახურმა უკრაინელი კოლეგებისგან შეიტყო ამ ინფორმაციის შესახებ. თავის მხრივ ნიკა გვარამი ამბობს, რომ მან რამდენიმე თვის წინ იცოდა ჯერ კიდევ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მზადდებოდა გარკვეული ქმედება გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ და შესაბამისად მან მიიღო გადაწყვეტილება გაბუნიას დაცვის გაძლიერებასთან დაკავშირებით. ჩვენი წყაროს ცნობით ანტიტერორისტული დეპარტამენტიდან თუ კონტრტერორისტული, როგორც ქვია, ინფორმაცია და გამოძიება, ინფორმაცია ცნობილი გახდა და გამოძიება დაიწყო უკრაინის ტერიტორიაზე. უკრაინელებისთვის ცნობილი გახდა, რომ რამდენიმე თვის წინ შარშან ცნობილი გახდა, რომ
მის ტერიტორიაზე ეთნიკურად ჩეჩენი თუ არ ვცდები უკრაინის მოქალაქის მიერ ხდებოდა კოორდინირება გიორგი გაბუნიას საქართველოს ტერიტორიაზე ლიკვიდაციის. აღნიშნული იმართებოდა რუსეთის ტერიტორიიდან, კერძოდ ჩეჩნეთის რესპუბლიკიდან, ხოლო უშუალო განხორციელება მიმდინარეობდა საქართველოს ტერიტორიაზე. თვეების განმავლობაში გიორგი გაბუნიას უთვალთვალებდნენ. ჩვენ იმთავით რომ გავაძლიერეთ მისი დაცვა. უკრაინის ტერიტორიაზე გამოძიება დიდი ხნის განმავლობაში, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მიმდინარეობდა საქართველოსთვის შეუტყობინებლად და ამის მიზეზი იყო ის, რომ საქართველო არ არის ანდო პარტნიორი, როცა გამოძიება მიმდინარეობს რუსეთის მოქალაქეების წინააღმდეგ და დიდი ეჭვი არსებობდა აქედან ინფორმაციის გაჟონვის. კორონა პანდემიის დროს, როდესაც კონტროლი მოიშალა, საქმე გადმოიგზავნა საქართველოს სამართალდამცავებს. საქართველოს ხელისუფლებამ ეს ინფორმაცია არ მიიღო სერიოზულად, თავით ვეგეტყვით. ჩათვალა უკრაინაში ქართული დიდი ლობის პროვოკაციად. მიუხედავად ამისა, გააძლიერა მაინც მისასალმებელია კონტროლი გაბუნიას გადაადგილებაზე, ჩვენ ესეც შევამჩნიეთ. საბოლოო ჯამში დაკავებული იქნა ეს მოქალაქე, როგორც უკვე გითხარით, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია სხვა წინაპირობით, მაგრამ ამ რეალური მიზეზით. მე თვითონ ინფორმაციას არ ვფლობდი ამის შესახებ, მაგრამ ჩემმა დაცვამ შეამჩნია, რომ თვალთვალი ჩემზე მიმდინარეობდა. მე სიმართლე გითხრათ, ესეც არ შემიმჩნევია. მაგრამ დაცვამ ყურადღება გამახლა და ამის გამო მოხდა კიდევაც დაცვის გაძლიერება. მე მანამდე ჯერ კიდევ თითქმის 2 წელიწადზე მეტია უკვე რაც დაცვა მყავდა, მაგრამ ამის შემდეგ კიდევ უფრო გაძლიერდა დაცვა. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც კადი რომ არც დაუმალავს და ჩემი გამოსვლის შემდეგ მალევე თქვა, რომ ვინმე სადმე შემხვდებოდა და რამე დამემართებოდა და ისედაც ნათელი იყო ამის გარეშეც, რომ საფრთხე ძალიან დიდი იყო, რა თქმა უნდა, მე ყოველთვის დაცვით გადავადგილდებოდი და რაც გვარამიამ აგრეთვე თქვა, რომ ინფორმაციას ფლობ და მე თვითონ ამის შესახებ არ ვიცოდი, მაგრამ ზოგადად რომ ეს საფრთხე არსებობდა, რა თქმა უნდა, ამის შესახებ ინფორმაცია მქონდა. მანამდეც რაღაც ესე ხმები მოდიოდა ჩვენამდე, რომ ფრთხილად იყავი, მაგალითად მოვიდა ჩემამდე ხმები, რომ ფრთხილად იყავი, აი საზღვარგარეთ, როდესაც მიდიხარ და ასე შემდეგ, მაგრამ კონკრეტული ინფორმაცია ამ დღემდე არ მქონდა. რამზან კადიროვის გამოგზავნილი კილერი, როგორც ირკვევა, საქართველოში რამდენიმე თვის განმავლობაში ცხოვრობდა და ის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტულმა დეპარტამენტმა 3 დღის წინ დრიმთაუნში დააკავა. ჩვენ გვინდოდა, რომ ის ადვოკატთან დაგვეზუსტებინა გარკვეული ცნობები, ასევე მიზეზი იმისა, თუ რისთვის იმყოფებოდა ის რამდენიმე თვის განმავლობაში საქართველოში, თუმცა ადვოკატმა კონკრეტულ დეტალებზე საუბარი არ ისურვა. ერთადერთი, რასაც ის ამბობს, მისი დაცვის ქვეშ მყოფის წინააღმდეგ გამოძიება მიმდინარეობს ყალბი ოფიციალური დოკუმენტების გამოყენების ბრალდებით და სხვა მოტივთან დაკავშირებით ის ინფორმაციას ამ ეტაპზე არასაჯაროებს, რადგან როგორც ამბობს, მას გაუთქმელობაზე აქვს ხელი მოწერილი. 14 ივნის წარედგინა ჩემი დაცვის ქვეშ მყოფს ბრალდება, რომელიც სისხლის სამართლის კოდექსის 362 მუხლის პირველი ნაწილით არის გათვალისწინებული. რაც შეეხება ბრალდებულის პოზიციას, ვერ მოგახსენებთ ბრალდებულის პოზიციას, ვერც საქმის ფაქტობრივ გარემოებთან დაკავშირებით და დამატებით გარემოებზეც ვერ ვისაუბრებ. ეს გახლავთ ყალბი ოფიციალური დოკუმენტის, მოცემულ შემთხვევაში შეძენა შენახვა გამოყენების მიზნით და მისი გამოყენება. მე გაფრთხილებული გახლავართ სისხლის სამართლის კოდექსის 374 მუხლის შესაბამისად, რაც გულისხმობს გამოძიების მონაცემების გაუხმაურებლობას, შესაბამისად ხელი მაქვს მოწერილი, ვერ გავახმაურებ სისხლის სამართლის საქმის მასალებს და ასევე ბრალდებულის ინტერესების გათვალისწინებით. ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგაწვდით, როგორც უკვე გითხარით, მე მოგახსენეთ თუ რა შეედება მას ბრალი, დანარჩენ დეტალებს საქმის ირგვლივ ვერ მოგახსენებთ. როგორც უკვე გითხარით, ვასამბეკ ბოკოვი სახელმწიფო უსაფრთხოების თანამშრომლებმა დააკავეს თბილისში პარასკევს და იმავე საღამოს გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ სპეცოპერაციის პარალელურად ჩხრეკის ოპერაცია ჩატარდა პანკისში, ერთ-ერთი უხუცესის ხასო ხანგოშვილის ბინაში. მაშინ თავად ხანგოშვილი ადასტურებდა, რომ პირი, რომელიც სპეცოპერაციისას იქნა დაკავებული, იყო მისი შვილის მეგობარი და ის განმარტავდა მიზეზსაც, თუ რატომ იყო მისი შვილის მეგობარი
საქართველოში ჩამოსული, როგორც ხანგოშვილი ამტკიცებდა, დაკავებულს უნდა შეერიგებინა 2 გვარი. დღეს უკვე ხანგოშვილი ამბობს, რომ ის არის გაკვირვებული, რადგან როგორც ხანგოშვილი ამტკიცებს, მას ჰქონდა გარკვეული საუბრები დაკავებულ ბოკოვთან, თუმცა მიზეზი, მისი ჩამოსვლის რეალური მიზეზი, როგორც ჩანს, არ იცოდა. ხანგრძლივი საუბარი არც მქონია, ყოველთვის 1, 2, 3, 4 წუთით შემოიხედავა და სადაც მე ვარ ოთახში ახალგაზრდებთან ეხლა მე რაც საერთო უნდა მქონოდა, გამოვკითხავდი ჩვეულებრივ ამბავს, რა საქმიანობა მიკითხია, ბიზნესია, რაღაცას ვთილობო და ასე შემდეგ. Ჩემთვის ეს მართლაც შოკის მომგვრელია. საერთოდ გიორგი გამუნიასთან რა ურთიერთობა უნდა ქონოდა მაგაც, თუ საერთოდ მართლაც დამტკიცდება, რომ ის ასეთი განზრახვა ქონდა და ასეთი განზრახვით იყო ჩამოსული, თავის დავაცხადია, რა დამოკიდებულება უნდა ქონდეს. ის მტერია ჩვენი, ყველას მტერია. თავის დავაცხადია. ვასამბეკ ბოკოვი ახლა არის წინასწარ პატიმრობაში, სასამართლომ აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობა მას დღეს შეუფარდა. მისი საქმე კი არის გასაიდუმლოებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამ პიროვნების ირგვლივ არც ერთ შეკითხვას არ პასუხობს და მისი დაკავების დეტალებსაც ასაიდუმლოებს ამ დრომდე. ნიკა გვარამეამ კი დღეს როგორც ქართულ, ასევე უკრაინელ სამართალდამცავებს მოუწოდეს, რომ გაასაჯაროონ მაქსიმალურად ინფორმაცია, რადგან ამ საქმის მიმართ საკმაოდ მაღალია საზოგადოებრივი ინტერესი. დიდი მადლობა, ნათია ტრაპაიძე საუბრობდა გიორგი გაბუნიას ლიკვიდაციის დაგეგმვაზე და ამ თემაზე საუბარი გაგრძელდება საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგაც ეკაკოსტაძის ღამის მთავარში, სადაც კითხვებს თავად გიორგი უპასუხებს. ახალქალაქის ცენტრში დღეს ისევ ისროდნენ ცეცხლი, ამჯერად პოლიციამ გახსნა, რომელმაც ვერაფრით შეძლო ქუჩური გარჩევის შეჩერება. ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე ხალხმრავალ ადგილზე ერთმანეთს ქართული ოცნების დეპუტატის ემზელმკოიანის მხარდამჭერები და რიგითი მოქალაქეები დაუპირისპირდნენ. ჩხუბის შედეგად ერთი მამაკაცი მძიმედ დაშავდა, რომელიც მრავლობითი მოტეხილობით საავადმყოფოშია გადაყვანილი. მთავარი არხის ინფორმაციით კონფლიქტში ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლებიც მონაწილეობდნენ. ანუკა ბუავამ გაარკვია კონფლიქტის მეტი დეტალი და ის ახლა პირდაპირ შემოგვერთდება. ანუკა, რამ გამოიწვია დაპირისპირება ახალქალაქის ცენტრში? დიახ, ახალქალაქის ცენტრში ეს დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო და თავდაპირველად 2 ადამიანს შორის დაიწყო, როდესაც ისინი საავტომობილო გზაზე მოძრაობდნენ და თავდაპირველად ეს დაპირისპირება შელაპარაკებით დაიწყო ამ ადამიანებს შორის, თუმცა მოგვიანებით უკვე ჩაერთნენ სხვა ადამიანებიც, მათ შორის იყვნენ ქართული ოცნების აქტივისტები და ემზელმკოიანის ეგრეთ წოდებული დაჯგუფების წევრები, რომლებიც საკმაოდ აგრესიულები არიან, არა მხოლოდ ამ შემთხვევის დროს, არამედ წინა შემთხვევების დროსაც, როდესაც ახალქალაქში მსგავსი ტიპის დაპირისპირებები ხდებოდა ხოლმე. მოგვიანებით კი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პოლიციამ ამ ადამიანების გაშველება უბრალოდ ვერ შეძლო და სწორედ ამიტომ ერთხელ გამაფრთხილებელი გასროლა განახორციელა. თუმცა საკმაოდ მძიმე აღმოჩნდა ეს დაპირისპირება, ვინაიდან ერთ ადამიანს ჩვენი ინფორმაციით ფეხი აქვს მოტეხილი და ის საავადმყოფოში არის გადაყვანილი, თუმცა წინა შემთხვევების მსგავსად ამ ინფორმაციასაც როგორც ჩანს მალავენ, ვინაიდან ამ დაშავებული ადამიანების შესახებ ოფიციალური ინფორმაცია ამ დრომდე ცნობილი არ არის და ჩვენ ამ წუთებშიც ვცდილობთ, რომ დავაზუსტოთ მისი მდგომარეობა. რაც შეეხება ადგილობრივი გამგეობის წევრებს, ნამდვილად მონაწილეობდნენ, დადასტურებულად ვიცით, რომ იქ იყვნენ ეს ადგილობრივი გამგეობის წევრები, ვიყავით მერთანაც მისულები, თუმცა მერმა ჩვენთან საუბარი არ ისურვა და მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს საკმაოდ აგრესიულად დახვდა. ადგილზე არ ვიყავი, თუმცა ვნახე, რომ ახალგაზრდები იქით-აქეთ დარბოდნენ. ქალაქის ცენტრში ხმაური და ჩხუბი იყო. არ მომწონს, როდესაც ჩვენს ახალგაზრდებს ერთმანეთის არ ესმით. ადგილზე რომ ყოფილიყავი, ამას არ დაუშვებდი. არ ვიცი რა იყო მიზეზი, ან რაზე დაიწყეს ჩხუბი. მალე ყველა გაიგებს, თუმცა ამ ეტაპზე არაფერია ცნობილი. ჩხუბი იყო აქ ახალქალაქში, ქალაქის ცენტრში იყო, იქ კრედო ბანკთან რას მე მოვისმინე. აიღო ახალქალაქის ახალგაზრდები და ქართული ოცნების აქტივისტები. რაღაცა ფეხი აქვს მოტეხილი. ქართული ოცნების ყველა აქტივისტი დაკავშირებულია ემზელმკოიანის პიროვნებასთან. პირველად ის ფარველობს რა იმ ხალხს. და დანარჩენი ალბათ სახელმწიფო ფარველობს თუ არა, მაგრამ ახალქალაქში ზოგადად მკოიანი ფარველობს. წინა საარჩევნოდ არის და ხალხზე ზეწოლა არის რა. ეს ზეწოლის
ფორმა არა. ქალაქის ცენტრში. მე რა ვიცი, პოლიციის პროცესი ხო არა? არ გაქვთ ინფორმაცია? მე ვიცი რომ ქართული ოცნების წევრები ეჩხუბებოდნენ. რას ლაპარაკ? და რაც შეეხება დაშავებულ ადამიანს, მთავარი არხის გადამღების ჯგუფი, როგორც გითხარით, იმყოფებოდა კლინიკაში და რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ექიმმა დაგვიდასტურა, რომ ერთი ადამიანი დაშავებული ნამდვილად არის, თუმცა მას ფეხის მოტეხილობის გარდა, როგორც ექიმი გვეუბნება, ჭრილობაც აქვს მიყენებული, სწორედ ქვედა კიდურის არეში, ეს უკვე დადასტურებული ინფორმაციაა, რაც შეეხება ზოგადად ფაქტს და ახალქალაქში მსგავს დაპირისპირებებს, ეს არ არის პირველი შემთხვევა და მაყურებლისთვის კარგად არის ცნობილი, რომ ახალქალაქში საკმაოდ ხშირად ხდება მსგავსი დაპირისპირებები, მათ შორის შეიარაღებული დაპირისპირებაც, სადაც ხშირ შემთხვევაში და ძირითადად მონაწილეობენ სწორედ ენზელ-მკოიანის ეგრეთ წოდებული დაჯგუფების წევრები. ახალქალაქში მოხდარი ინციდენტის დეტალებზე ანუკა ბუავა საუბრობდა. გმადლობ ანუკა. კორონავირუსის ეპიდემია ქართულმა ოცნებამ შესაძლოა საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად გამოიყენოს. პოლიტიკურ კულუარებში სულ უფრო აქტიურად საუბრობენ სახელმწიფო პარტიის ალტერნატიული გეგმის შესახებ, რომელიც გადამწყვეტი საპარლამენტო არჩევნების თარიღის ცვლილებას გულისხმობს. მთავარი არხისთვის ცნობილი ხდება, რომ უმრავლესობაში ინტენსიურად მუშავდება საკონსტიტუციო ცვლილებების გეგმა, რომელიც 8 მარტის შეთანხმების შესრულებასაც გულისხმობს და ასევე უნდა მისცეს მმართველ გუნდს შესაძლებლობა საკუთარი ინტერესების შესაბამისად დანიშნოს არჩევნების თარიღი. რას აპირებს ოცნების ხელისუფლება? თემაზე ჩვენი ჟურნალისტები ნათია გოგსაძე და ნინო გაზდელიანი მუშაობდნენ და დავიწყოთ საუბარი ნათიასთან. ნათია, რა სცენარით შეიძლება განვითარდეს მოვლენები? არჩევნების თარიღის გადადება არ გამორიცხა პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ, რომელმაც თქვა, რომ დეკემბერში შესაძლებელია, რომ გადავადდეს პროცესი, იმიტომ რომ კორონა პანდემიის მეორე ტალღას ელოდება ხელისუფლება. აქედან გამომდინარე არჩევნების თარიღიც უნდა შეიცვალოს და ამას არ გამორიცხავს ირაკლი კობახიძე, მაგრამ არსებობს მეორე ვერსიაც, რომ შეიძლება არჩევნები უფრო ადრე ჩატარდეს, ვინაიდან ქართულ ოცნებას ეს განვითარება მოვლენების და ეს სცენარი უფრო აწყობს, ვინაიდან კრიზისი გამწვავდება დეკემბრისკენ და იანვარშიც. ამიტომ ოცნება ეცდება, რომ მოასწროს ეს ყველაფერი მანამდე. ამ ეტაპზე კი მთავრობის ხელმძღვანელი გიორგი გახარია, საგარეო საქმეთა მინისტრი საუბრობენ იმაზე, რომ ჯერჯერობით პროგნოზის გაკეთება შეუძლებელია, თუმცა ცდილობენ, რომ ამ პირობებში ჩაატარონ არჩევნები, მაგრამ ვრცელდება ინფორმაცია, რომ უკვე მთავრობა აქტიურად განიხილავს განათლებისა და ჯანდაცვის მინისტრებთან ერთად, რომ სწავლაც შეწყდეს ოქტომბერში ან ნოემბერში, თუ კი საერთოდ დაიწყება სასწავლო პროცესი არჩევნების მეორე ტალღასთან დაკავშირებით, ან ზოგადად მოხდეს რაიმე ტიპის ცვლილება, რომელიც პირდაპირ იქნება მიბმული კორონა პანდემიასთან. საქართველოში უნდა ჩატარდეს ყველაზე სუფთა, ყველაზე დემოკრატიული და ყველაზე გამჭვირვალე არჩევნები. და ეს ყველაფერი რო წარმოგვიდგენია, რომ არის გარკვეული თუნდაც ეპიდემიოლოგიური შეზღუდების პარალელურად, რა თქმა უნდა, ეს არის ის გამოცდილება, რომლის სისტემატიზაციაც, სტრუქტურირებაც ჩვენ უნდა მოახერხოთ, უნდა შევისწავლოთ საკმაოდ ღრმად და დავტოვოთ ეს ინსტიტუციონალური მეხსიერება. უნდა იყოს მიტინგებიც, უნდა იყოს პარლამენტში დებატებიც და უნდა იყოს არჩევნებიც. დღევანდელი სიტუაცია გაცილებით უკეთესია და დღევანდელი გადმოსახედიდან რა თქმა უნდა ჩვენ ვემზადებით არჩევნებისთვის, როგორც არის გამოცხადებული კონსტიტუციურ ფარგლებში. მაგრამ ამ გამოწვევას აქვს არაპროგნოზირებადი ხასიათი. ამიტომ ჩვენთვის უმთავრესი არის ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის მდგომარეობა და მათი უსაფრთხოება. და რა თქმა უნდა, ყველა გადაწყვეტილება იქნება დაკავშირებული ამ ძირითად საკითხთან. თუ ყველა დავიცავთ ამ რეკომენდაციებს, დიდი ალბათობით ჩვენ ამ მეორე ტალღაში შეიძლება არ შევიდეთ, გამიგეთ. თუ კიდევ ერთხელ ვამბობ, არ იქნება ის მდგომარეობები, რასაც ზოგიერთ ახლა რესტორნებში უყურებთ, პლაჟებზე დაიცვება ის რეკომენდაციები, რასაც იძლევიან ჩვენი სამსახურები, ჯანდაცვის სექტორი, ყველა თავშეყრის ადგილებზე, ყველა დღეიდან ძალაში შევიდა პირბადე, ვიხმართ პირბადე საჯარო დაწესებულებებში. დიპლომატიური კორპუსი და საერთაშორისო საზოგადოება კი ხელისუფლებისგან ელოდება მიცემული პირობის შესრულებას, საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებას და 120+30-ზე ამ ტიპის საარჩევნო მოდელით არჩევნების ჩატარებას. დღეს ელჩები კელი დეგნანი, კარლ ჰარცელი, გერმანელი დიპლომატი აცხადებდნენ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ოცნებამ ეს დანაპირები ბოლომდე მიიყვანოს, ვინაიდან ეს არის გარანტი საქართველოს დემოკრატიული განვითარების და მრავალპარტიული არჩევნების.
არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია და ადამიანები ამას დიდი ყურადღებით აკვირდებიან. Ვფიქრობ, რომ ეს საქართველოსთვის საუკეთესო შესაძლებლობა იქნება მსოფლიოს დაანახოს, რომ ქვეყანამ პროგრესი განიცადა. ყოველი არჩევნები წინასთან შედარებით უფრო კარგია. პარლამენტისთვის გადაგზავნილია კანონპროექტი, რომელიც საარჩევნო სისტემასთან არის დაკავშირებული. საქართველოსთვის ეს თავისუფალი, სამართლიანი და სანდო არჩევნების ჩატარების შესაძლებლობაა. რაც შეეხება თარიღს, ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. საკითხ მთავრობა მხოლოდ იმ შემთხვევაში განიხილავს, თუ ეპიდემიის მეორე ტალღა დაიწყება. საკონსტიტუციო ცვლილებებს და საარჩევნო კანონის მომზადებას ველოდებით. ჩემს მეგობრებთან ერთად ამას ყურადღებით ვაკვირდებით. საქართველოს კიდევ უფრო კარგი საარჩევნო სისტემა ექნება. პარტიებს შორის დემოკრატიულ კონკურენციას ველოდებით. ისინი თავიანთ საარჩევნო პროგრამას გაგვაცნობენ და კანდიდატურებს დაასახელებენ. იმედს გამოვთქვამთ, რომ ეს არჩევნები საქართველოსთვის დემოკრატიის ტრიუმფი იქნება. არჩევნების თარიღთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება არ შემიძლია. ამ საკითხზე არაფერი გუსმენია. ამიტომ კომენტარის გაკეთება სპეკულაცია იქნება. რა თქმა უნდა, როდესაც საქმე ჯანდაცვას ეხება, ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია. მოხდება თუ არა არჩევნების თარიღის ცვლილება, თუ ეს არის სპეკულაცია, ეს ალბათ მოგვიანებით გაირკვევა იმის მიხედვით, განხორციელდება თუ არა საკონსტიტუციო ცვლილებები. რაც შეეხება თარიღის ცვლილებას, ამას კონსტიტუციაში ცვლილება ჭირდება და ტექნიკურად, როგორც კონსტიტუციონალისტები აცხადებენ, ნებისმიერ შემთხვევაში შესაძლებელია, თეორიულად უფრო სწორად, თუ კი ადრე ჩატარდება არჩევნები საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვასთან ერთად, ესეც იქნება განხილული და თუ კი გვიან გადაწყვეტს ხელისუფლებას შეუძლია ძალიან კარგად გამოიყენოს საგანგებო სიტუაცია შესახებ კანონი. ეს იყო ნათია გოგსაძე, გმადლობ ნათია და ახლა ნინო გაზდელიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ნინო, ოცნების ალტერნატიულ გეგმასთან დაკავშირებით რას აცხადებენ პოლიტიკური ოპონენტები და ივანიშვილის ყოფილი თანაგუნდელები, რამდენად რეალურია არჩევნების თარიღის ცვლილება? რამდენად რეალური არის, რომ შეიცვალოს არჩევნების თარიღი, ეს საბოლოოდ გაირკვევა მას შემდეგ, რაც პარლამენტი უკვე დაიწყებს საკონსტიტუციო ცვლილებებზე მსჯელობას და მას დაამტკიცებს. ოპონენტები ხელისუფლების არ გამორიცხავენ, რომ სწორედ საკონსტიტუციო ცვლილებებში გაწეროს ხელისუფლებამ მისთვის სასურველი თარიღის დადგენის წესი. განიხილება ორი ვერსია, როგორც ცნობილია, ერთი რომ დეკემბრისკენ გადაიწევს არჩევნები, თუმცა მაგალითად დავით ჭიჭინაძე ფიქრობს, რომ პირიქით შესაძლოა ოქტომბრის ბერში ჩატარდეს, ვინაიდან ამით ხელიც კი შეეშალოს ოპოზიციას თავის გეგმებში. საბოლოო ჯამში ასევე როგორც ყოფილი უმრავლესობის ყოფილი წევრები ამბობენ, ისინი შეთანხმებული არიან საკონსტიტუციო ცვლილებების იმ ვერსიაზე, რომელსაც დათანხმდნენ და ხელიც კი მოაწერეს, ასევე არ არის გამორიცხული, თუ ხელისუფლება მისთვის სასურველი ცვლილებები შესთავაზა და ეს აცდება იმ შეთანხმებულ ვერსიას, მათ შესაძლოა ამ წარმოდგენილ ვარიანტს უკვე მხარი არ დაუჭირონ და შესაძლოა უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დაადგეს საკმარისი ხმები და ზოგადად ამ ახალი ვერსიის დამტკიცების შესაძლებლობაც. გადაიდება თუ პირიქით გადმოიწევს საპარლამენტო არჩევნების თარიღი. დღეს ორივე ვერსიის შესაძლებლობაზე უკვე აქტიურად საუბრობენ. ხელისუფლების ოპონენტების აზრით არ არის გამორიცხული მმართველმა გუნდმა კორონა პანდემია თავის სასარგებლოდ გამოიყენოს. სასურველ დროს დანიშნოს არჩევნების შესაბამისი ცვლილებები შეიტანოს კონსტიტუციაში და ამ გზით ამომრჩეველს მთავრობისათვის სასარგებლო არჩევანი გააკეთებინოს. როგორც ჩანს, გადაწყვიტეს, რომ პანდემია და საკონსტიტუციო ცვლილებები ერთობლივად, ასე ვთქვათ, ტანდემში გამოიყენონ იმისთვის, რომ გააკეთონ შესაბამისი ჩანაწერები, რომელიც მათ მისცემთ არჩევნების თარიღით მანიპულირების შესაძლებლობას. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ გვექნება ძალიან მწვავე რეაქცია. როგორ მოახერხებს ხელისუფლება არჩევნების გადადებას? მთავარი არხის ინფორმაციით უმრავლესობა ახალი თარიღის დადგენის წესს საკონსტიტუციო ცვლილებებში შეიტანს. ამ დროისათვის ქართული ოცნება საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის საკმარის ხმებს აგროვებს, თუმცა დაუჭერენ თუ არა მხარს დეპუტატები თარიღის ცვლილებას ჯერ უცნობია. პარლამენტის წევრები, რომლებიც განხილვებში მონაწილეობენ, აცხადებენ, რომ ამაზე არ შეთანხმებულან და უმრავლესობამ შესაძლოა ხმების საკმარისი რაოდენობა ვეღარ მოაგროვოს. თუ ქართული ოცნება ეხლა ცდილობს, რომ აი არსებულ შეთანხმებულ მოცემულობაში ისეთი რადიკალური ცვლილებები შეიტანოს, რომელიც პრაქტიკულად კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს უკვე არსებულ შეთანხმებას, ეს უკვე ნიშნავს, რომ მას უნდა რომ ჩაშალოს რეალურად ეს ცვლილებების მიღება და ეხლა იმ სხვადასხვა გზით ცდილობს მიაღწიოს ამას.
ოპოზიციის ნაწილი საკონსტიტუციო განხილვებში არ მონაწილეობს ერთი მიზეზით. ბოლომდე არ შესრულებულა 8 მარტის შეთანხმება და ისევ პატიმრობაში რჩება მთავარი არხის ერთ-ერთი მეწილე გიორგი რურუა. ევროპულ საქართველოში დარწმუნებული არიან, რომ არჩევნების გადადება მართველი გუნდის გამარჯვების შანსს კიდევ უფრო შეამცირებს. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან ხდება ამ მესიჯის გატესტვა და პერიოდულად გამოდიან ამ ინიციატივით, თუმცა მე მიმაჩნია, რომ რაც მეტად გადაიწევს არჩევნების თარიღი, მით უფრო გარანტირებულად დამარცხდება ქართული ოცნება. ყოველი გადადებული დღე ეს არის ოცნების საწინააღმდეგო გავლილი დღე. უმრავლესობის ყოფილი წევრი დავით ჭიჭინაძე კი ფიქრობს, რომ ქართულ ოცნებას არ აწყობს არჩევნების დეკემბერში გადატანა. ის სულ სხვა ვერსიას განიხილავს, რომელიც არჩევნების ოქტომბრის დასაწყისში გადმოწევას გულისხმობს და ამით ოპოზიციასაც შეუშლის ხელს, რომ საარჩევნო კამპანია სრულყოფილად აწარმოოს. ხელისუფლებას არანაირად არ აწყობს დროში გაწელვა არჩევნების, იქიდან გამომდინარე, რომ მათზე არ მუშაობს. არც ერთი დანაპირები, რომელიც მათ გაცეს, არ სრულდება და ოქტომბრის დასაწყისში დანიშნულ, რომ სრულყოფილი საარჩევნო კამპანიის ჩატარება არ კონდეს ოპოზიციას ამის საშუალება. ამ ვერსიებს ოპოზიციის პოლიტიკურ სპეკულაციას უკავშირებენ ქართულ ოცნებაში. მათი მტკიცებით, მართველი გუნდი მზად არის გამარჯვებისთვის ნებისმიერ ვითარებაში და ამას თარიღი არ განსაზღვრავს. იმავდროულად არ გამორიცხავენ პანდემიით გამოწვეულმა საგანგებო მდგომარეობამ გარკვეული ცვლილებები შეიტანოს თარიღში. არჩევნების ვადის გადაწევა შეიძლება მხოლოდ იმ სიტუაციაში, როდესაც საგანგებო ვითარებაა. საგანგებო ვითარება თუ შეიქმნა სახელმწიფოში, ამას მარტო ქართული ოცნების პარტიული ლიდერშიპი კი არ დაადასტურებს. ეს იქნება საქვეყნოდ აღიარებული თემა, მათ შორის ჩვენი ოპონენტების მიერ. კონსტიტუციონალისტები და არასამთავრობოები ფიქრობენ, რომ საგანგებო მდგომარეობაზე საუბარი შესაძლოა არჩევნების გადადების სურვილს უკავშირდებოდეს. მათი აზრით, ასეთ შემთხვევაში მმართველმა გუნდმა უნდა განმარტოს, რატომ ცვლის თარიღს და ეს გამყარებული უნდა იყოს კონკრეტული საფრთხეებით. პანდემიის გარეშე კი თარიღი უკვე განსაზღვრულია და ის არ უნდა შეიცვალოს. ლეგიტიმაციას არჩევნებისას შეიძლება შეუქმნა საფრთხე არა მხოლოდ არჩევნების თარიღის თქვათ გადაწევა გადმოწევამ, არამედ მათ შორის პანდემიის პირობებში არჩევნების ჩატარებამ თუ საკმარისი რაოდენობის მოქალაქეები არ მოვლენ. გარკვეული ტიპის სპეკულაციები, რომელიც ბოლო პერიოდში გამოჩნდა ჩვენს საზოგადოებაში ხელისუფლების მხრიდან, შესაძლებელია სწორედ ეს მიზნად ისახავდეს იმას, რომ გარკვეული თვალსაზრისით ამ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გზით არჩევნების გადადებასთან კონდეს საქმე. რა თქმა უნდა, ასეთი ტიპის გადაწყვეტილებების მიღება და იყოს ძალიან დამაჯერებელი ის, რომ პანდემია და მძიმე ეფექტები აქვს ამ პანდემიას. საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება 31 ოქტომბერს, თუ გადაიწევს დეკემბრისთვის, ეს საბოლოოდ საკონსტიტუციო ცვლილებებით განისაზღვრება. საპარლამენტო ცვლილებების პროექტზე მსჯელობას მომდევნო კვირიდან დაიწყებენ. არჩევნების თარიღთან ერთად წინა საარჩევნო გარემოს კიდევ ერთი ინტრიგა ემატება. ოპოზიციაში დაპირისპირების ახალი მიზეზი ჩნდება და საბოლოო შეთანხმება გარანტირებული არ არის. ორ უმსხვილეს პარტიად დაშლილი თანაგუნდელების ახალი კონფლიქტის მიზეზი შესაძლოა მათი ასევე ყოფილი თანაგუნდელი გახდეს. გიორგი ვაშაძე თბილისში მაჟორიტარობას აპირებს, მაგრამ ვისი კვოტით ეს ჯერ კიდევ დასადგენია. ნაციონალურ მოძრაობას დედაქალაქის ორ ოლქში სურს საკუთარი კანდიდატის დასახელება. ევროპული საქართველო მოითხოვს, რომ ამ ორიდან ერთი იყოს ვაშაძის ოლქი. როგორც გაერთიანება ძალა ერთობაშიას წევრის. ეს უთანხმოება დიდი ალბათობით ოპოზიციურ პოლიტიკურ ველზე განლაგებას შეცვლის. ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონავა მუშაობდა თემას და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, მაჟორიტარი დეპუტატების რა კონფიგურაციაზე მუშაობს ახლა ოპოზიცია? ამ დროისთვის ჩვენი ინფორმაციით ოპოზიცია დედაქალაქის მასშტაბით საერთო მაჟორიტარ კანდიდატზე არის შეთანხმებული. აქედან ორი იქნება ევროპული საქართველოს წევრი, ერთი კი ლეიბორისტული პარტიიდან დიდი ალბათობით ეს იქნება შალვა ნათელაშვილი. დანარჩენი 3 ადგილი ამ დრომდე ვაკანტურია, ვინაიდან მაყურებლისთვის ცნობილია, რომ 6 ადგილი აქვს ოპოზიციას გადასანაწილებელი. ჩვენი ინფორმაციით ოპოზიციის ნაწილს კონსულტაციები აქვს გიორგი ვაშაძესთან, ვინაიდან მისი პარტია არის გაერთიანებულ ოპოზიციაში შემავალი სუბიექტი. ოპოზიციის ნაწილს მასთან აქვს კონსულტაციები, რომ ის გამოიყოს, ასე ვთქვათ, გაერთიანებულ ოპოზიცია ძალა ერთობაშიას და მან დამოუკიდებლად იყაროს კენჭი საერთო მაჟორიტარ კანდიდატად. თუ როგორ ემზადებიან ოპოზიციური პარტიები 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების მაჟორიტარულ ნაწილზე და რა კონფიგურაციაზე მუშაობს ოპოზიცია, ამაზე უფრო მეტ ჩვენ სიუჟეტში შეიტყობთ.
Როგორც შეთანხმდება ოპოზიცია თბილისში ერთიან მაჟორიტარ კანდიდატებზე. ამ დრომდე პარტიებს შორის აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ცნობილია ის, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დედაქალაქში სახელისუფლებო კანდიდატთან მხოლოდ 2 ოლქში, სამგორსა და ისანში იბრძოლებს. დანარჩენ 6 სამაჟორიტარო ოლქში ადგილები ამ დრომდე ვაკანტურია. ოპოზიცია კონსულტაციების დეტალებს მკაცრად ასაიდუმლოებს. გრიგოლ ვაშაძემ ნიკა გვარამიას მთავარ აქცენტებში ბალანსის დაცვის აუცილებლობაზე ისაუბრა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერის თქმით, სამგორსა და გლდანში ნაციონალური მოძრაობა მხოლოდ თავის პარტიული კვოტით იასპარეზებს და შეთანხმებაში გაერთიანებულ ოპოზიციაში შემავალი სხვა პარტიები არ განიხილებიან. ჩვენი შეთავაზება იმაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას ხას უსვამთ, ნაციონალურ მოძრაობა იღებს მხოლოდ 2 ოლქს, დანარჩენ ჩვენ ვაძლევთ პარტნიორებს და არ მონაწილეობთ არც ერთ კონსულტაციაში, რომ ჩვენი აზრი თავს არ მოვახვიეთ. ნაციონალური მოძრაობის ლიდერის ამ განცხადებას მალევე გამოეხმაურა ევროპული საქართველო. გიგა ბოკერიას თქმით, 8 სამაჟორიტარო ოლქიდან ნაციონალური მოძრაობის 2 კვოტაში გაერთიანებულ ოპოზიციაში შემავალი სხვა პარტიებიც იგულისხმებოდნენ და დარჩენილ 6 ვაკანტურ ოლქში პოლიტიკური გაერთიანება ძალა ერთობაშია არ განიხილება. ძალა ერთობაშია და მოძრაობა არის ერთი პოლიტიკური ერთეული და მათ უკვე განაცხადეს, რომ 2 ადგილი აქვს. ყველა დანარჩენთან კონსულტაცია გრძელდება, მაგრამ ყველა სხვა, ხო, ლეიბორისტები და ყველა სხვა პარტია არ არის ნაწილი ნაციონალიზმის კოალიციის. ყველა სხვასთან გვაქვს კონსულტაციები და იმედმე რომ რამდენიმე დღეში უკვე გვექნება კონკრეტული შედეგები. ყველაზე კარგი არის, რომ ბატონი ნიკა მელიას განცხადების ტექსტი ავიღოთ, ყურადღებით წავიკითხოთ, სადაც არის ნახსენები მხოლოდ და მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მიუხედავად ამისა, დღეს გიორგი ვაშაძე დარწმუნებით საუბრობდა, რომ მისი პარტია 6 ვაკანტური მაჟორიტარული ოლქიდან ერთ-ერთში გამარჯვებისთვის იბრძოლებს. მთავარი არხის ინფორმაციით, ახალი საქართველოს ლიდერი გაერთიანებული ოპოზიციიდან გამოსვლის შესახებ კონსულტაციებს მართავს და ის დამოუკიდებელ სუბიექტად იყრის კენჭს. გიორგი ვაშაძე დიდი ალბათობით ერთ-ერთია, ვინც ოპოზიციის საერთო მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება და თბილისში ქართული ოცნების წინააღმდეგ იბრძოლებს. მე არ შემიძლია ეხა ვისაუბრო ძალა ერთობაში ეს სახელით, მე ცალსახად შემიძლია ვთქვა ახალი საქართველოს სახელით, რომლის ხელმძღვანელის და თავმჯდომარეს ვარო. აუცილებლად ახალი საქართველო დააყენებს ამ 6-დან ერთ-ერთ მაჟორიტარულ ოლქში საკუთარ კანდიდატურას. კიდევ ერთი კანდიდატი, ვინც შესაძლოა ერთიანი ოპოზიციის მხარდაჭერით თბილისში მაჟორიტარობისთვის იბრძოლოს, ეკა ბესელია. პარტიას სამართლიანობისთვის ლიდერმა მთავართან საუბარში დაადასტურა, რომ ოპოზიციის ნაწილთან ის აქტიურ კონსულტაციებს მართავს და თბილისში მაჟორიტარობისთვის მზადაა. ფიქრობ მაჟორიტარულ არჩევნებში მონაწილეობაზე, რადგან ახალი პარტია, ჩვენი პარტია სამართლიანობისთვის და მე მგონია, რომ ეს მნიშვნელოვანი იქნება და ვფიქრობ თბილისში არ გადამიწყვეტია ჯერ კონკრეტულად სად და ვაგრძელებ საუბარს რამდენიმე პარტიასთან და მინდა ასევე შევხედო საერთო სურათს და ისე მივიღებ გადაწყვეტილებას. თბილისში პოლიტიკურ ასპარეზს დანარჩენ ოპოზიციას უთმობს ნინო ბურჯანაძე. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ლეიბორისტული პარტიის ოფისში კონსულტაციებზე მონაწილეობას აქტიურად აგრძელებს. თუმცა თვლის, რომ მისმა პარტიამ აქცენტი პროპორციულ სიაზე უნდა გააკეთოს და მაჟორიტარობაზე მხოლოდ რეგიონების ნაწილში იბრძოლოს. პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მე არ უნდა ვიყარო კენჭი მაჟორიტარად და მაქსიმალური ფოკუსირება გაკეთდეს საერთო კამპანიაზე. თუმცა რაღაც პროცენტს რომ შეიძლება გადაწყვეტილება კიდევ შეიცვალოს, ვტოვებ. მთავარი მიზეზი არის ის, რომ მე უნდა წარმართო კამპანია მთელი ქვეყნის მასშტაბით. თბილისში მაჟორიტარობის კანდიდატების სიის შედგენის დასკვნით ეტაპზეა პოლიტიკური მოძრაობა ლელო. დედაქალაქში მაჟორიტარებად ლელოს ლიდერები, მათ შორის დიდი ალბათობით მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე იყრიან კენჭს. პარტიის ლიდერის თქმით, კონსულტაციები სხვა პოლიტიკურ პარტიებთანაც მიმდინარეობს და საბოლოო სია უახლოეს მომავალში იქნება ცნობილი. ლიდერებიდან იქნებიან აუცილებლად მაჟორიტარები, მაგრამ არა მხოლოდ დღევანდელი ლიდერებიდან, არამედ შესაძლებელია ჩვენ ნახოთ სხვა პოლიტიკური აქტორებიც, რომლებთანაც მიმდინარეობს მოლაპარაკება. მაგალითად ბატონი მამუკა, თქვენ მაგალითად შეიძლება ყველა ჩვენთაგანი განიხილება, მე არ მინდა მოვლენებს იგავასო. 6 მაჟორიტარული ოლქის გადანაწილება 30-მდე პარტიამ უნდა შეძლოს. კონსულტაციების დეტალები ამ დრომდე გასაიდუმლოებულია. მთავარის ინფორმაციით, პოლიტიკურმა პარტიებმა თბილისში 8-ვე კანდიდატი 20 ივნისამდე უნდა წარადგინონ. ერთად ვიქნებით, ქვეყანა გამარჯვებამდე მივა. ამინ. Შეუძლება ხალხის ხარჯზე აუდიტის სამსახური სასამართლო სისტემაში დაუსაბუთებელ ხარჯებზე საუბრობს. დასკვნაში, რომელსაც უწყება აქვეყნებს, აღწერილია თუ როგორ ხარჯავენ მოსამართლეები და სისტემის სხვა მაღალჩინოსნები ათობით 1000 ლარის ღირებულების საწოლი.
ახლავს მაშინ, როდესაც შვებულებაში იმყოფებიან. დასვენების დროს სამსახურეობრივი ავტომობილით სარგებლობა და ბიუჯეტიდან გამოყოფილი საწვავის მოხმარება იმდენად ჩვეულებრივი მოვლენაა, რომ სისტემაში თემაზე განმარტებასაც კი არ აკეთებენ. მოსამართლეები შვებულების დროს საკუთარი მანქანით მგზავრობისას ხალხის ფულით ნაყიდ საწვავს იყენებენ. აუდიტის სამსახურის დასკვნის თანახმად, მხოლოდ ბოლო 2 წლის განმავლობაში პირადი არასამსახურებრივი გადაადგილებისთვის მოსამართლეებმა 7234 ლიტრი, დაახლოებით 15000 ლარის ღირებულების საწვავი გახარჯეს. გამოვლინდა თანამშრომელთა შვებულების პერიოდში ავტომანქანების საწვავით გამართვის ფაქტები. ასეთ შემთხვევებში საწვავის სამსახურეობრივი მიზნით გამოყენება დეპარტამენტმა დოკუმენტურად ვერ დაასაბუთა. საერთო სასამართლოს დეპარტამენტების მოსამართლეებისა და სასამართლოს ადმინისტრაციის მიერ შვებულების დროს გამოყენებული საწვავის ჯამური ოდენობა კი 18846 litrია, რაც თითქმის 40000 ლარის ღირებულებისაა. უზენაესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ანადოლიძე ამტკიცებს, რომ აუდიტის ანგარიში მოყვანილი არამიზნობრივი დაუსაბუთებელი ხარჯვა სასამართლო სისტემაში ჩვეულებრივი მოვლენაა. აუდიტის ანგარიში არის მორიგი მითითება. სახელმწიფოში არის ფლანგვა უყაირათოთ ჩვენი საბიუჯეტო სახსრების და ჩვენი სახელმწიფო აბსოლუტურად არასწორად პრიორიტეტებით იმართება იმის მაგევრად, რომ გაჭირვების პერიოდში სწორედ აქედან სამივრინებო ხარჯებიდან თუნდაც მოხდეს ბიუჯეტის შემცირება, ჩვენი ხელისუფლება მიადგა და ისევ ბავშვებს განათლებას და კვლევას ართმევს თანხებს. აუდიტის შეფასებით ასევე დაუსაბუთებლად არის განაწილებული საწვავის ლიმიტები, ასევე არ არის დარეგულირებული თუ რამდენი ავტომანქანა უნდა იმსახურებოდეს სხვადასხვა სასამართლოს. არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ საბიუჯეტო თანხების ხარჯვა წლებია აცდენილია ობიექტურ რეალობას. არსებობს კითხვები ავტოპარკსა და საწვავის მოხმარებასთან დაკავშირებით. წლებია ვსაუბრობთ იმაზე, რომ ავტოპარკთან დაკავშირებით არის მნიშვნელოვანი შეკითხვები. მიუხედავად გარკვეული ტიპის რეგულაციების შემოტანისა ხელისუფლების მიერ ეს საკითხი მაინც რჩება ღია, განსაკუთრებით საწვავის ნაწილში. ჩვენ არაერთხელ გვინახავს, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ წარმოდგენილ დასკვნებში ნათლად დამკაფიოდ ჩანს ეს პრობლემა. აუდიტის დასკვნაში ასევე საუბარია ავტოპარკის სწორად მართვის ნაკლოვანებებზე. მაშინ როცა ქვეყანაში კორონა პანდემია იყო, უზენაესმა სასამართლომ 3 ახალი Mazda ტიპის მსუბუქი ავტომანქანა იყიდა, რომელთა ჯამური ღირებულება თითქმის 195000 ლარია. ისინი ვინც წლებია სწავლობენ სასამართლოში არსებულ პრობლემებს, ამბობენ, რომ მანქანების საჭიროება არ არის, მით უფრო მაშინ როცა ქვეყანაში კრიზისია. როდესაც ბიუჯეტი არის სეკვესტრირებული, ადამიანთა დიდი ნაწილი არის შიმშილის ზღვარზე, ეს თადუმაძეები და მსგავსი მონები, რომელიც შეკრივა ბიძინა ივანიშვილმა უზენაეს სასამართლოში თავს უფლებას აძლევენ. აი ამ გაღარიბებული ხალხის ფულით ყიდულობენ ძვირადღირებულ მანქანებს. რა საჭიროება და აუცილებლობა იყო პანდემიის დროს უზენაეს სასამართლოს შეეძინა 3 ახალი ავტომობილი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ წლებია საბიუჯეტო თანხა არამიზნობრივად ხელისუფლების ინტერესების შესაბამისად იხარჯება და არა აქვთ იმედი, რომ აუდიტის ამ დასკვნით ვინმე დაინტერესდება. ამტკიცებენ, რომ ეს ხალხის ფულის ფლანგვის კიდევ ერთი დასტურია. ხელისუფლების და სახელმწიფოს კურსი უნდა იყოს, რომ მაქსიმალურად შეამციროს ავტომანქანების და პირად კომფორტთან დაკავშირებული ფუფუნების საგნების შეზენა კონკრეტული თანამდებობის პირებისათვის, მათ შორის კონკრეტულად მოსამართლეებისათვის, ვინაიდან ჩვენ ხედავთ, რომ აქაც გამორჩევით ხდება ცალკეული მოსამართლეებისათვის და მანქანების დანიშვნა, საწვავის მიცემა. დასახვეწია კონკრეტული პროცედურები და რეგულაციები, რომელიც ახლავს ავტომობილების გამოყენებას სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელების დროს, შვებულების დროს, პირადი და საჯარო მიზნებისთვის. ყველა უნდა დაემორჩილოს ამ წესებს. სამწუხაროდ ეს საკითხი არის ფართომასშტაბი დაურეგულირებელი. ქვეყნის მთავარი მაკონტროლებელი ორგანოს დასკვნის თანახმად, შვებულების პერიოდში მოსამართლეთა და თანამშრომელთა მიერ ათასობით ლარის საწვავის გამოყენება დაუსაბუთებლად ხდება. დაინტერესდება თუ არა საგამოძიებო ორგანოები ამ საკითხით ამ დრომდე უცნობია. ტოტალური თვალთვალი ისევ ძალაშია. სახელმწიფო ინსპექტორი ადასტურებს, რომ უკანონო მიყურადების მასშტაბები ყოველდღიურად იზრდება. ხმაურიან დასკვნაში აღწერილია ფაქტები, რომლებიც უკანონობასთან ერთად ადასტურებს ძალოვანი უწყებების ქმედებების ამორალობასაც. ვიდეო კამერები, რომლებიც მთელ ქუჩებს აკონტროლებს, იღებს ვიდეოს და იწერს საუბარსაც კი და ყველაზე მძიმე სკოლების საპირფარეშოებში მიმდინარე თვალთვალი. სახელმწიფო ინსპექტორის დასკვნას ამყარებს სტატისტიკაც, რომელიც აჩვენებს, რომ მოქალაქეები სულ უფრო ხშირად აპროტესტებენ უკანონო ქმედებებს, რასაც ოპოზიციის შეფასებით აუცილებლად მოყვება უნდობლობის კიდევ უფრო გაღრმავება ხელისუფლებისადმი და მისი ცვლილება.
ისევ გვისმენენ, სახელმწიფო ინსპექტორმა დღეს დაადასტურა, რომ ქვეყანაში უკანონო მიყურადება არ შეწყვეტილა. ლონდა თოლორაიას ანგარიშიდან ირკვევა, რომ ქუჩებში, კერძო ობიექტებზე დამონტაჟებული სათვალთვალო კამერები მოქალაქეების მოძრაობასთან ერთად მათ საუბრებსაც სრულად იწერენ. ანგარიში აღნიშნულია, რომ მოსმენების ზრდასთან ერთად გაზრდილია მოსახლეობის მომართვიანობის რიცხვიც. სამწუხაროდ ვაწყდებით შემთხვევებს, როდესაც ვიდეო თვალთვალის პარალელურად ხორციელდება დასაქმებულთა აუდიო თვალთვალი, ვაწყდებით შემთხვევებს, როდესაც ორგანიზაციების გარე პერიმეტრზე განთავსებული ვიდეო კამერები გარდა გამოსახულების ჩაწერისა ახორციელებენ ასევე აუდიო-ვიდეო ჩაწერას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სად ინახება ის ვიდეო ჩანაწერები და რა ფორმით ინახება, რომელზეც თითოეული ჩვენგანი დღის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ ფიქსირდებით. თითოეული ჩვენგანი დღის განმავლობაში ათეულობით კამერაზე ვართ აღბეჭდილი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კამერები როგორ ინახება, რამდენი ხნის ვადით ინახება, ვის აქვს წვდომა ამ კამერებზე, ვის მიერ თვალიერდება. საქართველოში ადამიანების უფლებების უხეშ დარღვევაზე საუბრობენ ოპოზიციაში და ამბობენ, რომ სახელმწიფო ინსპექტორის ანგარიში ასახული მძიმე რეალობა მოსახლეობისთვის სიახლე არ არის და სისტემური პრობლემა გაცილებით მასშტაბურია. ჩადენილი სისტემური დანაშაულების სიმრავლის მიუხედავად კი უცნობია, ვინ დაისაჯა ჩადენილი დანაშაულებისთვის და სასჯელის რა ფორმა აღიძრა მათ წინააღმდეგ. ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ქვეყანაში ადამიანის პირადი ცხოვრება აბსოლუტურად დაუცველი არის და ეს ახალისებული არის სახელმწიფოს მხრიდან. ავიღოთ თუნდაც გახმაურებული ფაქტები პირადი მონაცემების გასაჯაროების და პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელების, არც ერთ ასეთ გახმაურებულ საქმეზე არ დამდგარა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, პრევენცია მაინც მომხდარიყო სახელმწიფოს მხრიდან და იმავდროულად ჩვენ ვხედავთ, რომ ტექნოლოგიები უმჯობესდება და უკვე სატელეფონო მოსმენებიც აღარ არის საჭირო, ადამიანი შეიძლება ქუჩაში მოძრაობდეს და მისი საუბარი ისმინებოდეს. წლების განმავლობაშია ქართული ოცნების სავიზიტო ბარათი არის პირად ცხოვრებაში ჩაალევა. აი ამ შემთხვევაში საუბარი არის ისეთ თვალთვალზე, რომელიც უბრალოდ აბსურდული და უხერხული არის და სრულიად გადის არღვევს ყველა ნორმებს და ვფიქრობ, რომ ახალგაზრდები აი ამ დარღვევების ფონზე არ უნდა იზრდებოდნენ და მათ არ უნდა ქონდეთ ის განცდა, რომ არიან სახელმწიფოში, სადაც მათი პირადი უფლებები არის დარღვეული. ქართული ოცნებიდან დემარში წასული დეპუტატი ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევებზე საუბრობს და ამბობს, რომ სახელმწიფოს მხრიდან თვალთვალის და მიყურადების ინტერესი დღითი დღე იზრდება. ეკაბესელიას თქმით, ინსპექტორის მხრიდან დანაშაულების რაოდენობის გასაჯაროების მაგივრად ლონდა თოლორაია დამნაშავეთა სტატისტიკაზე უნდა საუბრობდეს, რომლებიც ჩადენილი დანაშაულებისთვის პასუხისგებაში მიეცნენ. იცით რომ ხდება, მაგრამ არ გვსმენია ამისთვის დასჯილი პირები, ამიტომ თავადმა თოლორაიამ უნდა გვითხრას არა მარტო ის, რომ ესეთ დარღვევები ხდება, ეს ჩვენ ვიცით, უნდა გვითხრას რა გამოიძიეს და რა შედეგები გვაქვს დღეს ვინ არიან ასეთი დანაშაულისთვის დასჯილი პირები. ჩვენთვის მთავარი არის სწორედ ეს, რა რეაგირება ხდება, თორემ რო ხდება ეს დარღვევები, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. სახელმწიფო ინსპექტორის ანგარიში საუბარია საჯარო სკოლებში მოზარდებზე განხორციელებულ არასწორ თვალთვალსა და მიყურადების გაზრდილ შემთხვევებზეც, რომლის მიხედვით 2019 წელს საგანმანათლებლო დაწესებულებების ძველ წერტილებში, დერეფნებსა და საპირფარეშოებში მოზარდებზე თვალთვალის შემთხვევები მკვეთრად გაზრდილია. ლონდა თოლორაიამ ხმაურიან ანგარიში დაღუპული ლუკას ირაძის საქმეზეც ისაუბრა. ზოგ შემთხვევაში არ არის მკაცრად რეგულირებული ვიდეო თვალთვალის წესები და იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ვიდეო თვალთვალი ხორციელდებოდა ჰიგიენისათვის განკუთვნილ ადგილებში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვიდეო სათვალთვალო კამერების მიერ დაფიქსირებული არასრულწლოვნების გამოსახულების ჩანაწერების შენახვის წესების დაცვა, ვის გადაეცემა ეს მონაცემი. ჩვენ დავადგინეთ, რომ ადგილი ჰქონდა არასრულწლოვნის მიმართ ფსიქოლოგიური იძულების ფაქტს, რის გამოც ეს პირი იქნა ბრალდებული სახით პროკურატურის მიერ პასუხისგებაში მიცემული. ამჟამად საქმე განიხილება თბილისის საქალაქო სასამართლოში და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ სასამართლო ამაზე გამოიტანს გამომტყუნებელ განაჩენს. ლონდა თოლორაია მოზარდის თვითმკვლელობის შემდეგ დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მასზე ფსიქოლოგიურად იძალადეს. სახელმწიფო ინსპექტორი დარწმუნებულია, რომ 15 წლის ლუკას ირაძის გარდაცვალების საქმეზე სასამართლო გამომძიებელ მარიანა ჩელოიანისთვის გამომტყუნებელ განაჩენს გამოიტანს.